მოგესალმებით ჩემონ მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება საჯაროდ ტარო. ასეთ თემაზე, რასაც აი ეხლა ამწუთას ფიქრობთ და რის გამოც უყურებთ თქვენ ეხლა ტაროს საჯარო გაშლას, გაინტერესებთ. Რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ აისრულოთ აი ეს სურვილი? Შეიძლება ეს ეხებოდეს პირად ურთიერთობა, შეიძლება სამსახურს, ხვალინდელ დღეს, როგორი იქნება ხვალინდელი დღე და ასე შემდეგ. ზოგს ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ზოგს ფინანსური პრობლემა, ზოგს პირად საკითხებში აქვს პრობლემა. ვნახოთ, აბა ვკითხოთ ერთი ტაროს, რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. Შევეკითხოთ ტაროს, რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის, ნახოთ ერთი. Პირველ რიგში ვკითხოთ, როგორ გხედავთ თქვენ, აი ეხლა, როგორ გხედავთ აი ეს დაფიქრებული ადამიანები, რომლებიც მე მიყურებენ ეხლა. Როგორ გხედავთ თქვენ? Აქ ჩანს სიტუაცია, რომელმაც ზურგი შეგაქციათ და ფაქტიურად ჩვენ უკვე წარსულზე ვსაუბრობთ. წარსულში გადავიდა ეს სიტუაცია. Თქვენ ჩახართ ძლიერი პიროვნება, ძალიან ისეთი საინტერესო ძლიერი დაცვით სამყაროდან. Ძლიერი დამცავი. Სიყვარულის პლანეტა ვენერა გიცავთ. Ეს არის შეყვარებულთა ფარველი პლანეტა. Თქვენ აქ ჩანხართ როგორც ნაყოფიერების ქალღმერთი, როგორც ძლიერი პიროვნება, როგორც მომხიბლავი პიროვნება და ამავე დროს ჩანს აქ სიტუაცია, მინდა გაჩვენოთ, აი ესეთი. თქვენ იმყოფებით, ან იმყოფებოდით დღემდე აი ამ გრძნობების ტყვეობაში, აი ამ ფიქრების ტყვეობაში. შეიძლება ეხლაც ხართ. ეს არის ფიქრი, რომელიც ტრიალებს იმ თქვენს ურთიერთობაზე, თქვენზე და მასზე, მასზე და თქვენზე. Მაგრამ აქ თქვენ ჩანხართ როგორც იმპერატორი ქალი და სულ გეფიქრებათ თქვენს ურთიერთობაზე და მასზე, როგორ იქნება, რანაირად იქნება, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ჩანს ეს ადამიანი გასული. სხვათაშორის ეს არ არის გუშინდელი გასული და ერთი თვის გასული, ეს არის კაიხნის გასული და ჩვენ ვსაუბრობთ ამ ურთიერთობაზე. Ნახოთ ეხლა თქვენ რას ისურვებდით. Შეიძლება წლების წინაც მოხდა, იცით, რაღაც აი გულის წყვეტა გაქვთ ამ ადამიანზე. ნახოთ ერთი, შევხედოთ თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი ნახოთ პიროვნების დაბრუნებასთან დაკავშირებით. ანუ თქვენ ახლა ნახეთ რა ხდება. მობილურის ეკრანებს უყურებთ, ჩაის მიირთმევთ ან ყავას, პატარა ნავწყვართან ერთად და ფიქრობთ სულ ამაზე, ამ საკითხზე. Და იცით რა არის, ნუ გინდა თუ არ გინდათ გეფიქრებათ, იმიტომ რომ ეს არის თქვენი ცხოვრების ნაწილი. ნახოთ თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი არის აი ეს პიროვნება. ამ პიროვნებასთან შეხვედრა, ამ პიროვნებასთან სიახლოვე. მაგრამ მინდა გითხრათ ახლა ამ ეტაპზე ეს ურთიერთობა არ გამოიყურება ისე, რომ მე გითხრათ დარწმუნებით, რომ თქვენ მალე შეხვდებით ერთმანეთს. აქ არ ჩანს ესეთი რაღაცა. აბა ვნახოთ თქვენი აი ეს დამოკიდებულება რო ჩანს და მასზე ფიქრები, აი ეს ვნახოთ, აი ეს როგორ ჩანს და ამ სიტუაციაში თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები. თქვენ ჩანხართ აქ როგორც ცოტა არ იყოს. Ეს თქვენთვის არავინ არ არსებობს, იცით, მის გარდა სხვა არავინ არ არსებობს. ვერავის ვერ ხედავთ, ვერავის ვერ ამჩნევთ. მხოლოდ ის გინდათ. მხოლოდ ის პიროვნება უნდა იყოს, სხვა არავინ. Და იცით რა არის, აი ამ სურვილში თქვენ ცოტა არ იყოს ხასიათით შეგეცვალათ. ძალიან პრინციპული გახდით, ცოტა ცივიც. ცოტა, ну, ხანდახან ძალიან ისეთი მგრძნობიარე და ცოტა ბრაზიანი ხანდახან შეიძლება უცბად რაღაცაზე გაბრაზდეთ, გამოხვიდეთ წყობიდან და მერე გაგიკვირდეთ, რომ ვაიმე, რატო გაუბრაზდი რა, რა მიმართება ეს.
მაგრამ იცით რა არის? ეს მოდის აი ზუსტად აი იქიდან, რაც თქვენ გაფიქრებთ და რაც გულის სიღრმეში გინდათ. გინდათ მასთან ერთად ყოფნა, მხოლოდ ეს დაგათბობდათ. მხოლოდ მისი სიახლოვე დაგათბობდათ. მის გვერდით ყოფნა დაგათბობდათ მხოლოდ. ნახოთ ერთი შევეკითხოთ აი ამ ქალბატონზე, რომელიც ჩანს და არის აი ასეთი ცვალებადი ხასიათებით. ნახოთ. Ჩემო კარგო, თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება, ამას შეხედეთ. აი ამ ქალბატონთან დაკავშირებით. ეს თქვენ ხართ. თქვენ ხართ, რომელსაც გაქვთ დარდი აი ამ ურთიერთობაზე. ვერ აღწევთ თავს თქვენ ამ ფიქრებს. Შეიძლება ეს იყოს 10 წლიანი ურთიერთობა, ფიქრები, 10 წლიანი დაშორება, შეიძლება 20 წლიანიც გესმით. Არის ასეთი შემთხვევები, როცა მისტერიან ძველ ურთიერთობას. Arian, este de adamiane bine, este de ertgule bine. Nahot echla, aia chans este de gamodareba, este de bednieri arganiamovida, ruca ragat nerat, titkos ojahi tu, aia ragat schvada, schvada, adamiane bine, trozeimo bine, am tkveni, henit, tkveni bednieri bine, schvada, schvada, adamiane bine. Este nealbat ojahi este evrebic nebian, zustat verge obne bine. Cum o prua halgazul de bicianan? O, ai nevet? Halgazul de biarian. Nu te zuharia ta ies. Tu ai nibet din ereba. Nu ai hotel așa vechi, tot ai act, tu ai nibet partniori, rogor chans. Rogor chans, nu ai hotel, tu ai nibet partniori, act. Ეს პარტნიორსაც რო იცოდეთ, აი ზომაიც არ აქვს ისეთი შენახული ემოციები და ნერვული სისტემა. აქ ჩანს რაღაცა საკითხზე თქვენი შეხვედრა. რაღაცა საკითხთან დაკავშირებით თქვენი შეხვედრა. სავარაუდოდ ან ფინანსები იქნება, ან ოჯახი იქნება, ან ვიღაც ახალგაზრდა პიროვნება. Ახალგაზრდა პიროვნება. Მოგეთ რაღაცა გექნებათ ერთი სასაუბრო, რომელიც ორივეს გეხებათ, ორივეს გეკუთვნით, აი ეს ერთი რაღაცა საკითხი. Შეიძლება მოგიწიოთ საუბარი ამაზე. Აბა ნახოთ ერთი აი აქ, აქლო ჩანს ეს ადამიანი გასული და წარსულზე, თითქოს წარსულზე ვსაუბრობთ. Ნახოთ ერთი ეს როგორ ჩანს წარსულის მოგრუნება. Წარსულის მოგონება. Მართალია ეს უსასრულოდ გრძელდება და არაფერი არ იცვლება. ყოველ შემთხვევაში აქამდე არაფერი არ შეცვლილა და გრძელდებოდა და გრძელდებოდა. Მოდით ვნახოთ, აი ეხლა როგორ ხედავს ტარო, აი ამ შეხვედრას თუ რაც იქნება. რაღაცა იწყება ახალი. ეს ურთიერთობა მოიაზრება თითქოს დასრულებულად. Magram, rats mtavdeba, tkven kho icit ro ikve iqeba akhalits. Aba vnakhot. Vnakhot. Ragatsa iqeba akhali. Minda gitkhrat rom ai aset tkven ori adamianis aset damokidebulebas araferi kargi ar moaqs. Absoluturat araferi kargi ar moaqs. Tkven khom aktivurat ver gznobt tavs kargat. Verts tkven, verts is da, mașin ratom ar khart ertat. Aba vnakhot erti, ra iqeba tkven tskhovrebashi. Ra iqeba tkven tskhovrebashi. Ai ak amovida, me magalitat ai am arkans ganmartav ai aset nairat, rom situatsia aris avad. Avad mqopuri situatsia, ai ragatsa tkvens ცხოვრებაში, თქვენსა და მის ცხოვრებაში, თქვენსა და მის ურთიერთობაში. Ეს არ არის ჯანმრთელი ურთიერთობა, ეს არ არის ჯანმრთელი სიტუაცია. საჭიროებს გაწმენდას ენერგეტიკულ დონეზე. Ეს არის მთლიანად ემოციები. ემოციების საკითხი. ერთმანეთს აკლი ხართ თქვენ, მაგრამ რაღაცა პრინციპების გამო თქვენ ხართ შორს ისიც და თქვენს. რაღაცა ესეთი. Მაგრამ რა ვუყოთ ამას, რომ ორივეს გაკავშირებთ კარმული ძაფები, რა ვუყოთ ამას? Ამას ხო ვერ ვუარყოფთ.
ნამდვილად გაკავშირებთ რაღაც. Ეს უნდა გასუფთავდეს ეს ან ლოცვებით, ან მედიტაციით, ან საკმეველი გამოლოცვა, მამა აკაკისთან მისვლა, მოძღვართან მისვლა, დაელაპარაკეთ რას გეტყვით, აბა. Ხო, აბა შევხედოთ შემდეგ. Რამდენად ჩანს პერსპექტივა? Ისი აქი ამოვიდა პერსპექტივა, აი თქვენთვის. Ქალბატონისთვის, რომელსაც ცოტა როგორც დამძიმებული აქვს ხასიათი და ძალიან ცვალებადი ხასიათი გაუხთ, გაგიხდათ. Ხან ისეთი უკარება ხართ, ხან თბილი და ყურადღებიანი ნახოთ აბა. Შევხედოთ ერთი, რა შეიცვლება უახლოვეს მომავალში. Შეიძლება სწორედ ეხლა დგება ის პერიოდი და ის დღეები, როცა რაღაცა უნდა შეიცვალოს თქვენს ურთიერთობაში, ნახოთ. Მესამე პიროვნება, რომელიც აფუჭებს ამ ურთიერთობას. Მესამე პიროვნების ენა, მესამე პიროვნების ძალიან ცუდი ჩარევა. Ეს არის ბიჭი? ბიჭია. Ეს არის ბიჭი, რომელიც ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც ცოტა არ იყოს, აი ვერაგია. Ვერაგი ადამიანია. Შეიძლება ბიჭი არ არის, უბრალოდ ახალგაზრდა პიროვნება, რომელიც ვერაგი პიროვნება და რომელიც აი ღრუბლები საერთოდ ტაროში არის ინფორმაცია. Აი რაღაც ისეთ ცუდ ინფორმაციას დაატრიალებს, რომ აი დაინახავს ტენდენციას, რომ თქვენ გსურთ ერთმანეთთან ყოფნა. Შეიძლება ეს ქალიც იყოს. Შეიძლება, შეიძლება მისი მხრიდან ან ბიჭი თქვენი მხრიდან. Ну ვერ გეუბნებით ვერაფერს, იმიტომ რომ აი ამ შემთხვევაში კარგი იქნებოდა მე ახლა ვიზედაც ვის ცხოვრებასაც მიესადაგე ახლა ეს ინფორმაცია კარგი იქნებოდა, რომ მე თქვენ გისმენდეთ, მე თქვენ გიყურებდეთ, რომ ამას მაინც მიპასუხებდით, თუ ვინ შეიძლება იყოს აი ეს ნეგატიური ახალგაზრდა. ნახოთ, რამდენად შეძლებს ეს ადამიანი ამ ურთიერთობის გაფუჭებას. Ვერაფერს. Ეს ადამიანი მარტო მომართულია, რომ ენით გააფუჭო, ენით ინფორმატიულად გააფუჭოს ეს ურთიერთობა, თორე სხვას ვერაფერს ვერ გააკეთებს. მართალია რაღაცა პერიოდი რამდენიმე დღე ეს ასე ვთქვათ ვერაგული რაღაცა ინფორმაციის დატრიალება შეიძლება ცუდად იმოქმედოს აი ამ ყველაფერმა თქვენს ურთიერთობაზე და თქვენი პარტნიორი დააფიქროს და დაიწყოს რაღაცა გზების ძებნა. Რა, როგორ, რანაირად, რატომ ასე და ნამდვილად მართალია ეს ყველაფერი? შეიძლება მოყვეს აი ამ ინფორმაციას, ამ ჭორიკნულ ინფორმაციას თქვენი პარტნიორის, ასე ვთქვათ, უკან დახევა. მაგრამ ვერაფერს ვერ იზავს ის მესამე პიროვნება, იმიტომ რომ თქვენს პარტნიორს თქვენ უნდიხართ ენატრებით მართლა. ამ ხნის განმავლობაში, აი ამ დაპაუზებული ურთიერთობის განმავლობაში, ის საბოლოოდ დარწმუნდა თქვენს ერთგულებაში, თქვენს პატიოსნებაში და რომ თქვენსავით არავის არ უყვარს ის. აი ამაში დარწმუნდება ეს ადამიანი. Მოდით ახლა ცალკე ამოვიღოთ ესა პიროვნება და ცალკე შევეკითხოთ. Ესე იგი, საუბარი გვაქვს რაზე? Ესე იგი, წავალ, წამოვალ და მაინც კარტი პირდაპირ პირად ურთიერთობასთან მიდის, იმიტომ რომ იმდენად ყველას გაინტერესებს თქვენ პირადი საკითხები. ერთი ქალბატონი მეუბნება, რომ მეკითხება, რატომ შლით ტაროს კარტს მხოლოდ პირად ურთიერთობაზე? Სხვა საკითხი არ არსებობს? ამ ქალბატონს მინდა მივმართო, რომ სხვა საკითხი როგორ არ არსებობს? შემოკარგო, აბა არ არსებობს კარიერა, ფინანსები, ჯანმრთელობა, სხვა თუ არაფერი, გამგზავრება სხვა ქვეყანაში. ხო, აი ამასთან დაკავშირებით აი რა უნდა ვთქვა? Ორი სიტყვით ვიტყვი, გესმით? Ორი სიტყვით: კარიერაზე, ფინანსებზე და მორჩა. ეს მოიცავს რაღაც ერთწუთიან ვიდეოს და ერთწუთიან ვიდეოს ჩავწერ რა პრობლემაა. Მაგრამ თავარი არის აქ ორი ადამიანის ურთიერთობა, ხო? ჩვენ ვსაუბრობთ, როცა პირად საკითხებზე ვსაუბრობთ, ეს არის ურთულესი საკითხი, ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი, როცა ორი ადამიანის სიყვარულზე, გრძნობებზე, ემოციებზე ვსაუბრობთ. ამიტომ ნუ შეადარებთ, მოდით და ნუ გაუტოლებთ სხვა საკითხებს, თქვენ პირად საკითხებს. პირადი საკითხები არის უმთავრესი. სიყვარულზეა დამოკიდებული და აგებული სხვა დანარჩენი. როცა ადამიანი არის ბედნიერი პირად საკითხებში,
ის ბედნიერია ბევრ რამეში, იმიტომ რომ ის სტიმულშია გესმით, რაღაც უხარია, ცხოვრება უხარია, სიცოცხლე უხარია, ჩქეფს ესეთი ადამიანი და მას უხარია იქ ბიზნესი, საქმიანობა, მიდეკი, მოდეკი, ყველაფერი უხარია. Და ნუ გაგიკვირდებათ, რომ ძირითადად ტარო იშლება აი ასეთ საკითხებზე და დაინტერესებაც არის უფრო მეტად ასეთი საკითხების მიმართ. ჩემი ბრალი ეს არ არის, მე არ მომიგონია. Სიყვარული და ურთიერთობა. Ხო, რა შეეხება ახლა, მოდით ბოლოს დავსვათ, ახლა ბოლოს დავსვათ ასეთი შეკითხვა. Თქვენი კმაყოფილება ბოლოს და ბოლოს, აი ახლა თქვენ ვინც მიყურებთ და გეფიქრებათ ახლა პირად საკითხებთან დაკავშირებით, ხო? ვიღაცა მარტოა, ვიღაცა მოლოდინის რეჟიმშია, ვიღაცა ელოდება მისგან ნაბიჯებს, ვიღაცა ელოდება მასთან შერიგებას, ვიღაცა ელოდება ოჯახის აღდგენას და ასე და ასე შემდეგ. მოდით ახლა ვნახოთ, როგორ გადაწყდება თქვენი პირადი საკითხები აი იმ თქვენს კონკრეტულ პიროვნებასთან მიმართებაში, ვიზედაც თქვენ აი ახლა ამ წუთას გეფიქრებათ და თქვენ მე მიყურებ და მისმენთ დიდი მოლოდინით. აბა ვნახოთ ერთი, როგორ განვითარდება აი ეს ამბავი, ეს სიტუაცია, როგორ განვითარდება ეს ჩიხური მდგომარეობა, რომელშიც თქვენ იმყოფებით, გამოვალი მდგომარეობა. აბა ვნახოთ, რომ ძალიან გინდათ მასთან შეხვედრა, ძალიან გსურთ მის გულში ჩახუტება, მოხვევა, კოცნა, ალერსი, საუბარი, ხო? ეს ყველაფერი გენატრებად არ და არ არის, ხო? ელოდებით და ელოდებით, ნახეთ, ავჩეხე და ეს დაჯდა. ესე იგი, აშკარად მიყურებთ თქვენ შემოკარგებო, ვინც ძალიან ფიქრებში ხართ აი ამ სიყვარულთან დაკავშირებით რა. აი ძალიან დამორჩილებული ხართ თქვენ აი ამ დემონურად, აი ამ დიდ გრძნობაზე. გადაჭარბებული ეს ყველაფერი არის დემონური. შეიძლება ადამიანი იყოს დამოკიდებული ალკოჰოლზე, ნარკოტიკზე, ნუ ყველაფერი რაზედაც ადამიანი ავადმყოფურად არის დამოკიდებული, ეს არის დემონური, ხახნო. ეს მართლა რქებიანი და ჩლიქებიანი კაცი კი არ არის. ეს არის ყველაფერი ენერგიები. ჩვენ ენერგიებში ვიმყოფებით. ირგვლივ სულ არის ენერგიები ჩვენს ირგვლივ. მე რო ვლაპარაკობ, ეს არის ენერგია. მე ვხარჯავ ენერგიას. ჩემი ყოველი სიტყვის გამოსათქმელად იხარჯება ენერგია. გესმით? და ესე იგი, თქვენ იმყოფებით აი ამ ენერგიების ზეგავლენის ქვეშ, ამ ენერგიების ტყვეობაში. ნახოთ, გამოდარება, გამონათება მაქვს თქვენს ურთიერთობაში, რომელზედაც ძალიან ნერვიულობთ აი ახლა ამ წუთას გეფიქრებათ. დაიძინებთ, გინდათ დაძინება, ვერ იძინებთ, გინდათ თვალის დახუჭვა, ვერ ხუჭავთ, იმიტომ რომ სულ გეფიქრებათ, გენატრებათ. ნახოთ, ნახოთ პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის აღდგენის. თქვენი ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა, ერთი შევეკითხოთ. წითელ და შავ ბრილიანტებს ხომ არ შევეკითხო? შეიძლება მოვიტანო კიდევაც. თქვენი ის ხასიათია, მოვიდა აი ეს ხასიათი, გაფუჭებული ქალბატონი, ხასიათ გაფუჭებული ქალბატონი, დამძიმებული. უკმაყოფილო თავისი პირადი ცხოვრებით, გესმით? და ნახეთ, ამის შემდეგ მოყვება აი ეს თითქოს დამშვიდება. თითქოს ფინანსები გამშვიდებთ რაღაცა პერიოდი და ამაზე გადაერთვებით აი ამ მუშაობაზე, კარიერაზე, ბიზნესზე და ბოლოს ნახეთ რა ჩანს. თქვენი სწორვილის ასრულება, შემოკარგო, შეხვედრა, ინტიმური ურთიერთობა, სიყვარული და ბედნიერება. აი ესე. ეს არის სურვილის ასრულება პირდაპირი მნიშვნელობით, მასთან სიახლოვე, ახლო სიახლოვე. და აქვე კიდევ მინდა შევეკითხო ერთ რაღაცას, სამყაროს რამდენად სურს თქვენი შეხვედრა და რამდენად არის ხელშეწყობა თქვენთვის. ნახოთ, რამდენად არის თქვენთვის ხელშეწყობა. მოლოდინის რეჟიმი ჩანს, როგორც დავიწყეთ, ისე ვის არკანი ამოვიდა. კი ბატონო, ჩანს აი ესეთი მოლოდინის რეჟიმი. იცით, რაღაცა პერიოდი ეს თქვენი პარტნიორი საერთოდ არ გიშვებდათ, გულთან იყო ესეთი პერიოდი, მაგრამ ეხლა შეიცვალა საერთოდ. ეს მესამე პიროვნება ამოვიდა, ზეღან ვიზედაც გესაუბრებოდით, რომ მე ცდილობს, რომ რაღაცნაირად შეგიშალოთ ხელი და ისევ და ისევ ამოდის აი ეს უარყოფითი ენერგიები, გიშლით ხელს თქვენ, ძალიან ძალიან გიშლით ხელს.
ეს არის დიდი ლტოლვაც თქვენ შორის და ამავე დროს დიდი ხელშემშრელი რაღაც ფაქტორი. Რაღაცა გიშლით ხელს. Da, modit ახლა მოვიტან წითელ და შავი ბრილიანტების ტაროს და დამაგვირგვინებელი დამაბოლოვებელი შეკითხვა დავსვათ. Როგორ ხედავთ თქვენ ტარო წითელ და შავი ბრილიანტები? Ну, როცა ხედავთ, როცა დაგინახავთ, აი ერთად ნახოთ რამდენად არის ამისი პერსპექტივა, ახლავე დაგიბრუნდებით მოვიტან წითელ და შავ ბრილიანტებს. Მოვიტანე და ჩვენ უნდა დავასრულოთ ჩვენი საჯარო გაშლა სწორედ აი ამ ტაროთი და უნდა შევეკითხოთ ამ ტაროს ბოლოსა ბოლოს ეს თქვენი ურთიერთობა, აი ეს თქვენი ფიქრები, რამდენად გამოიღებს ნაყოფს, იმიტომ რომ ორი ადამიანის ფიქრი, ორი შეყვარებული ადამიანის ფიქრი, რაც არ უნდა გაბრაზებულები იყვნენ ერთმანეთზე, თუ ოდესღაც ჰქონდათ მათ ურთიერთობა, ისინი დღესაც არიან აი ამ ფიქრებით ერთმანეთთან კავშირში. Მოდით ნახოთ აბა. Მოდით შევეკითხოთ ერთი. Როგორ ხედავთ თქვენ წითელი და შავი ბრილიანტები მომავალში? Ერთად ნახოთ. Მოაქციეთ ყურადღება აქეთ. Მოაპყარით ტაროს. Თქვენი ფიქრები, თქვენი სურვილები კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Არეთ ყურადღება შემოკარგებო. ჩაიფიქრეთ თქვენი სურვილი კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, თქვენ ალბათ გსურთ მასთან ერთად ყოფნა, მისი დაბრუნება, თქვენი ერთად ყოფნა და ასე შემდეგ. ნახოთ, ახლა ამოვიღებ. მე ვერ ვხედავ. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ეს ადამიანი თავის ფიქრებს ანდობს უახლოვეს მეგობარს. Холот маницис ам თქვენი პარტნიორის ფიქრები. Მინდა გითხრათ რომ ეს ადამიანი თქვენი პარტნიორი არ არის პატარა ასაკის, ну შემდგარი პიროვნება სერიოზული ადამიანი. Ეს ერთი. ეხა კიდევ ამოვიღებ ორ არკანს. სერიოზული პიროვნება ამოვიდა. Дардопс Dardops, sami arcani amovige. Sami arcani amovige, ეს პიროვნება dardops, მარტოობას. Დროულად გირჩევთ რომ დროულად შერიგდეთ ერთმანეთთან. Იმიტომ რომ ყველაფერს ჭირდება თავისი დრო. Ყველაფერს. Აი ამ პრინციპებით, აი ამ რაღაცა პატივმოყვარეობით თუ უკან დახევით თუ ერთმანეთის ყურებით, მე რატო გადავდგა ნაბიჯი იმან გადმოდგას და ისიც ცალკე თქვენზე ფიქრობს, მე რატო გადავდგა იმან გადმოდგას და ასე გადის დრო, საუკეთესო დღეები, კვირები, თვეები და წლებიც კი. ვერდებით ძალიან მალე. ძალიან სწრაფად გადის დრო, შემოკარგებო. Tuzis monetebi gamochnda, ki batono finansuri gamartleba, finansurat gimartlebt tkvens da masats. Tskhrianis tasebi ki batono materialurat qvaqopili khart, magram kidiv mains meti gindat. Gasagebia es qvelaperi. Moglet ragatsam zalyan igvianebs tkveni sherigeba. Ak ese chans. Da modit ekha sva formulirebit davsvat shekitva. Ერთი და იგივე შეკითხვა ტაროს არ უყარს. მისი სურვილი თქვენთან შერიგების, მისი სურვილი როგორია? თქვენთან შერიგებისთვის მისი სურვილი ნახოთ. Თუ ეხლა ამოვიდა რომ მისი სურვილი არის თქვენთან შერიგების, მაშინ თქვენ უნდა მოუბეთ და უნდა დაეხმაროთ რომ მან ნაბიჯები გადმოდგას. ნახოთ აბა. Ვენთან სურვილი მისი. Რატომ ამოდის ასე? Ძალიან პრინციპულად გას ეს ადამიანი, წამა შეხედეთ. Ძალიან პრინციპული, ძალიან გამკაცრებული. Რაც უფრო გადის დრო, უფრო მკაცრდება, იმიტომ რომ ის ფიქრობს, რომ თქვენ ის არ გინდათ. თქვენც ასევე ფიქრობთ, რომ რაც უფრო გადის დრო,
და ის ნაბიჯებს არ დგავს, ალბათ ფიქრობთ, რომ არ ვუნდივარ და ეს არის მეტი არაფერი. რაღაც ერთი და იგივე შეკითხვები გაქვთ. აბა ბოლოს და ბოლოს, გინდათ თუ არა ერთად ყოფნა და რამდენად საჭიროა თქვენი ერთად ყოფნა, ნახოთ. Რამდენად არის საჭირო თქვენი ერთად ყოფნა თქვენ ორივესთვის, ნახოთ. Თქვენ ორივესთვის რამდენად საჭიროა, მნიშვნელოვანია თქვენი ერთად ყოფნა. Ბოლოს და ბოლოს ამოხვედით თქვენ შეყვარებული ქალბატონი. Და მოლოდინის რეჟიმში ზრუნველი კეთილი. Ახედა ისეთ წერია აქ. მომთბენი ნაზი. აი ეს ქალბატონი არის ხშირად, ესე იგი ხშირ შემთხვევაში უფრო დაოჯახებული. ყველაფერი ოჯახისთვის. ხო, მოკლედ აქ ჩანს ტუზის კვერთხების სურვილის ასრულება. Სურვილის ასრულება. Იცით რა არის, აი რაღაცა მატერიალ, ძლივს არ ამოყვედით ორივე ერთად. თქვენთვის ორივესთვის აი სანამ შერიგდებით, ხო? Სანამ შერიგდებით თითქოს ორივე თქვენც და ისიც გადართულები ხართ ფინანსურ რაღაც აი ეს ფინანსების გამომუშავებაზე, რომ აი ამაზე ფიქრობდეთ, ამაზე გადაგაქვთ ყურადღება, რომ არ ფიქრობდეთ პირად საკითხებზე. Იმდენად მტკივნეულია ეს საკითხი თქვენთვის ორივესთვის, გესმით? Ფინანსურად ორივეს გიმართლებთ. Და საბოლოოდ კი ჩანხართ თქვენ ორივე. Ეს არის შეხვედრა. Ეს არის სასიყვარულო გზა. Ეს არის სასიყვარულო, ასე ვთქვათ, პაემანი. Კოცნა, მოხვევა და გაცილება, ასე ვთქვათ, დღის საათები. აი ესე. დღის საათები, შეხედეთ? Აი ესე ჩანხართ, შემოკარგებო. ეს დღე აუცილებლად დადგება. Აუცილებლად. Იმიტომ რომ როცა ორ ადამიანს სურს შერიგება, დაახლოება, ვერაფერი ვერ ჩადგება წინ. Შეიძლება დროში გაიწელოს, შეიძლება თავი შეიკავონ ერთმაც, მეორემაც, მაგრამ საბოლოოდ მაინც მოხდება თქვენი შეხვედრა და თქვენი ერთჯერ ქვეშ ცხოვრება. Აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ჩემო კარგებო. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმენდით, რომ მიყურებდით, ვინც იწერთ ტაროს არხს, ეხლა ამ წუთას, ვისაც გამოწერილი გაქვთ და ხართ უკვე ჩემი გამომწერები, დიდი მადლობა ყველას. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო, თითოეული თქვენი მოწონება პირველ რიგში თქვენთვის არის აუცილებელი, ვისაც გნებავთ რომ აი ეს რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, შერიგება, შეუღლება, ერთჯერ ქვეშ ცხოვრება და ასე შემდეგ. აღდგენა, ურთიერთობის აღდგენა. Რა შეიძლება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ. Დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული და რა ვიცი, რა გითხრათ, წინასწარ გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ, მოკლედ. გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.